ყოველთვის არ არის ადვილი მიხვდე რომელია სწორი მიმართულება. Რა გზა უნდა აირჩიო. Მაგრამ საბედნიეროდ ეს ის შემთხვევა არ არის, რადგან გზაზე რომელიც ევროპაში გვაბრუნებს, დიდი ხანია მოვდივართ. Არასდროს მიზანთან ასე ახლოს არ ყოფილვართ. Თუმცა ახლა, როცა გამარჯვება ასე ახლოსაა, ჩვენი ევროპული მომავალი საფრთხეშია. ვერავის მივცემთ უფლებას უარი ვთქვათ ისტორიულ მისწრაფებაზე. ვერავის მივცემთ უფლებას გადაუხვიოს ხალხის ურყევ ნებას, რადგანაც გზა სახლისკენ მიდის მხოლოდ წინ. მაშინ, როდესაც ევროკავშირი ხელის გაწვდენაზეა, არავის მისცე უფლება უკან დაგვამრულოს. საქართველო მიდის მხოლოდ წინ.